ზიანდათ ეს ყველაზე მეტად ნუ ახალციხე იყო და ადიგენი, ხოლო ასპინძაში, ახალქალაქში და ადიგენში და ახალციხის სოფლის მოსახლეობას, ვისაც დაუზიანდა სასოფლო სამეურნეო სავარგულები, გარდა ამისა დაურიგდათ სასურსათ დიახის იყო პაკეტი, რომელიც თუ კარგად მახსოვს ერთი ტომარა ფქვილი იყო, ზეთი იყო, ბურღულეული თუ არ ვწდები, რაღაცა კონკრეტული პაკეტი იყო სასურსათოდ. ხო და სამხარეო ადმინისტრაციას მაშინ ნუ არ ქონდა შესაძლებლობა იმის რომ ინსპექტირება გაეწია ყველა ამ სამუშაოებისთვის, ამიტომ რა თქმა უნდა ყველა დაზარალებული მუნიციპალიტეტის გამგებელი დაუდექით სამხარეო ადმინისტრაციას გვერდით და ყველა ხელშეკრულებები იყო სამხრივი, სადაც ახალციხის მუნიციპალიტეტის გამგეობაც იყო ჩართული და ახალციხის გამგეობის თანამშრომლები იყვნენ ძირითადად ინსპექტორების ჯგუფში და ეხლა გამოდის რომ მევაწერილებდი ძალიან ხელს ხო ამ არა, თანამშრომლებს უბრალოდ ლოგიკურია ამ სტუდიაში საუბრობდნენ, როცა იმ შემთხვევას განვიხილავდით საკრებულოს თავმჯდომარის შემთხვევას ამ სტუდიაში, საუბრობდით რომ თითქოს ნდობა უფრო ნაკლები უნდა გქონდეს პირველ პირს, იმიტომ რომ არ იცი რას მოგიტანს, თქვათ შენი ქვეშევრდომი და რას აწერხავს და ლოგიკურია ეს კითხვა. ეგრე მაშინ რუსუდან უნდა გამგებელმა უნდა დაიჭიროს მაშინ საზომი, რაღაც ისეთი ხელსაწყოები, აბსოლუტურად ყველა სამუშაო მოიაროს, ის და მაშინ ერთ ქუჩაზე ასფალტის დაგებას მოუნდება თელი წლის განმავლობაში. ალბათ მექანიზმი უნდა შეიმუშაოს, რომ უფრო სანდო იყოს მისი თანამშრომლებთან ურთიერთობა. სხვა პრაქტიკა არ არსებობს, ეს არის ინსპექტორების ჯგუფი, რომელიც უნდა იყოს დაკომპლექტებული პროფესიონალი ადამიანებით, კეთილსინდისიერი ადამიანებით და რომელსაც რა თქმა უნდა ენდობოდეს ხელმძღვანელობა. კი ბატონო, ბატონო მალხას ბოლო კითხვა მინდა დაგისვათ ამ თემაზე. თქვენ აღნიშნეთ, რომ შეზღუდული ხართ თანხების, სოციალური პროგრამების განხორციელებისთვის თანხების გამოყოფაში. ამ შემთხვევაში რა გამოსავალს ხედავთ? საიდან შეიძლება იქნებს მიმართული თანხები, თუ თქვენ მოგიწიათ თქვათ ამ სახურავის? არსებობს სარეზერვო ფონდიც, რომელიც ითვალისწინებს გადაუდებელ შემთხვევებს. მაგრამ ეს უკიდურეს შემთხვევაში ხდება და ნახოთ მე მოსახლეობას რა თქმა უნდა ეს არ აინტერესებს რომელი ფონდია რა ფონდია მთავარია რომ გადაიხუროს სახურავი და მე ახლა აგერ მოსახლეობის წინაშე ვდებ პირობას რომ უახლოეს დღეებში გადაწყდება თუ რა გზით და როგორ მოხდება ამ სახურავის გადახურვა. კი ბატონო და ბოლოს კიდევ თქვენ ეთანხმებით ან ხომ არ ფიქრობთ, ნაწილობრივ ხომ არ ეთანხმებით იმას, რომ ის სტიქია, რომელიც არჩევნების წინ იყო ჩვენს რეგიონში და არა მარტო ჩვენს რეგიონში, მაშინდელმა ხელისუფლებამ წინასაარჩევნო კამპანიისთვის გამოიყენა, ამაზეც ვსაუბრიათ ჩვენს ეთერში არაერთხელ და თითქოს ამიტომ გაიწელა? არა, ამიტომ მოხდა სწრაფად არჩევნებამდე გაკეთება და ეს ერთგვარ წინასაარჩევნო კამპანიად ჩაეთვალა ნაციონალურ მოძრაობას. ყოველ შემთხვევაში ეს არაერთხელ თქმულა ჩვენს არა მგონია, მე მგონი უფრო პირიქით ცუდად იმოქმედა მე ასე ვიტყოდით ადრე რო გაკეთებულიყო უფრო უკეთესად აისახებოდა ეს ყველაფერი იგივე ჩვენზე მაგრამ მოხდა რაღაც სუბიექტური თუ ობიექტური მიზეზები იგივე ძიებიდან გამომდინარე რომ კანონი არ დარღვეულიყო და კანონისთვის არ გადაგვეხვია მაგრამ კიდევ ერთხელ ვიძახი თუ ჩემი პირადი დამოკიდებულება გაინტერესებთ ყოველთვის უნდა დაცული იყოს მოსახლეობის მე თავდაპირველი გადახურვა ვიგულისხმობ თავდაპირველი 2000 ჩვენს მიერ გადახურვამ გადახურა ეს სახურავი, იმიტომ რომ მაშინ ამბობდნენ ნაციონალური მოძრაობის ოპონენტები, მაშინდელი ოპოზიცია, რომ ეს ნაციონალურმა მოძრაობამ წინასაარჩევნო კამპანიისთვის გამოიყენა, ზოგი ჭირი მარგებელიაო, ესეც მაშინ ჩვენი დაკვეთით მოხდა. მართალი ახლა პოლიტიკაში ვარ, მაგრამ და ხელმძღვანელ თანამდებობაზე ვარ, მაგრამ პოლიტიკასთან ერთად პროფესიით იურისტი ვარ და ახლა რაღაც ფაქტების გარეშე მე არ მიყვარს საუბარი და აქედან გამომდინარე არსებობს შესაბამისი ორგანოები თუ ვინმე დაინტერესდება და გაუჩნდება ეჭვი რომ ვინმეს ბრალეულობა იყო თუ არ იყო მათ უნდა გადაწყვიტონ და ახლა მე იქიდან გამომდინარე რომ არ ვიყო ახლა იმ თანამდებობაზე რაზეც ვარ და მხოლოდ კი პარტიის წევრი ვარ ქართული ოცნების პარტიის წევრი ვარ მაშინ უფრო ისეთ პოლიტიკურ განცხადებებს გავაკეთებდი, მაგრამ ეხლა ჩემი დღევანდელი პოზიციიდან გამომდინარე რომ ვინმე დავადანაშაულო ან გავამართლო. დადანაშაულება არა, უბრალოდ ასეთი მოსაზრება ჰქონდათ, სწორედ ქართული ოცნების წარმომადგენლებს თუ გახსოვთ ბანმუნგელა მაშინ. თქვენთან ამაქვს შეკითხა როგორც რიგით ახალციხეთან, არა როგორც ჟურნალისტთან, არა როგორც შესაძლოა ვერ გიპასუხოთ როგორც ჟურნალისტი. იყო თუ არა მაშინ სტიქია და დაზიანდა თუ დაზარალდა თუ არა მოსახლეობა. მე ვფიქრობ რომ ნებისმიერი ხელისუფლება უნდა იმსახურებოდეს მოსახლეობას. სტიქია მართლა მასშტაბური იყო. აი მართლა არ გინახავთ თქვენი თვალით ყველა ის სახურავი აი მეორე დილით შემოვიარეთ ვალიდან დაწყებული ყველა ის სოფელი და თვითონ ქალაქი კვერცხისოდენა სიტყვა ცვიოდა და რა თქმა უნდა ეხლა უუნაროდ
არ გაჩერდებოდა ხელისუფლება, რაც არ უნდა ყოფილიყო, მთავრობის სარეზერვო ფონდიდან გამოიყოფ შესაბამისი სახსრები, რომ ეს აღმოფხვრილიყო სტიქიის შედეგები და მაინც რაც არ უნდა გავეკეთებია, ჩვენს დაგვრჩა მოსახლეობა უკმაყოფილო, რომ ის სურსათიც ეცოტავა, ეხლა წინა საარჩევნოდ მართლა არ გამოდგა მაშინ ის. თანაც კერძო პირებს უფრო ნაკლებად შეეხო თქვათ იგივე სახურავის გადახურვა რა თქმა უნდა, ეხლა ხო, ეგრეა, უბრალოდ ჩვენ არ გავჩერებულოთ, მაშინ ჩვენი გავაკეთეთ ჩვენ შესაძლებლობების პარალელში და ვფიქრობ ძალიან დიდი სამუშაო გავწია და ძალიან დიდი სამუშაო ჩავატარეთ. მაშინ ღამეები არ გვეძინა იმდეს ვწვალო. მახსოვს, უბრალოდ დავსვი კითხვა, რომელიც ამ სტუდიაში ეს ბრალდება იყო ხოლმე თუ გახსოვთ თქვენს ეს ბუნებრივია მსგავსი ის გამოჩნდებოდა, რომელიც წინასაარჩევნოდ გამოვიყენეთ, მაგრამ ეს აშკარად არ იყო ასე. აგერ აქედან სტუდიიდან მიმართავ ბატონ მალხაზის, თუ იქნება საჭირო რომ მუნიციპალიტეტმა დაუშვათ მაინც და მაინც დაჭირდა მუნიციპალიტეტის სახსრების გამოყოფა, როგორც პოლიტიკური ოპონენტი პირდაპირ ხმას არ ამოვიღებთ ამ კონკრეტულ შემთხვევაზე, პირიქით დაეხმარონ მოსახლეობას და მალე გადაიხუროს სახურავი. არ ჩავთვლით ამას, ხმას არ ამოვიღებთ და არ ჩავთვლით ამორჩევლის მოსყიდვა. კი ბატონო, დიდი მადლობა. რამდენიმე წუთით უნდა დაგემშვიდობოთ თქვენს დამაყურებლებსაც. გადაცემის მეორე ნაწილიც დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ახალციხეში პოლიტიკური პარტიების მუშაობის შედეგებზე და მნიშვნელობაზე ვისაუბრებთ. არ გადართოთ, დაგველოდეთ. კლინიკა იმედი თქვენი ჯანმრთელობის სამსახურში. აგრობარათი ლიბერთი ბანკისგან თანამედროვე უკონტაქტო ტიპის ბარათი, რომელზეც 800,000-მდე მცირე მიწიან ფერმერს სახელმწიფოს მიერ სასოფლო-სამეურნეო საკონვის შესაძენად გაცემული დახმარება დაერიცხება. აგრობარათი ასევე გთავაზობთ თანხის განაღდებას და ანგარიშწორებას ლიბერთი ბანკისა და TBC ბანკის ბანკომატებსა და პოსტ ტერმინალებში. ანგარიშზე თანხის განთავსებას და 5%-იანი სარგებლის მიღებას. 10-დან 50%-მდე ფასდაკლებას 100-ზე მეტ სავაჭრო ობიექტში. კომუნალური გადასახადების გადახდას და ბალანსის შემოწმებას მობილური ტელეფონით. აიღეთ აგრობარათი ლიბერთი ბანკის ნებისმიერ ფილიალში. ვფიქრობ უკეთესია. მე მინდა ისეთი ქვეყანა. მგონი ყველასაც საგებობ. ჩემი აზრით თავარია. მე მომხრევარი. ყველაზე მნიშვნელოვანი. მე არ მომწონს როცა. ჩემი ნება რომ იყოს. მე მინდა ისეთი ქვეყანა. ჩემთვის თავარია. გამოხატე ნება არჩევნებზე. CESCO. ჩვენ ვითვლით ადამიანების ნებას. დეკო ინვესტი გთავაზობთ. არ გაქვთ საკმარისი თანხა, სწრაფი და მარტივი სალომბარდე სესხები, ოქროს და ბრილიანტის გარანტიით, უმაღლესი შეფასებით, ასევე ავტოსესხის საუკეთესო პირობებით გადაფორმების გარეშე. ხოლო თქვენი დანაზოგის გასაზრდელად ოქროს თამასუქი წლიური, ყველაზე მაღალი 18% სარგებელით. ჩვენთან სესხებზე პროცენტები ქვემოთ მოდის, ხოლო სარგებელი თამასუქზე მაღლა მიდის. დეკო ინვესტი, თქვენზე მორგებული პირობები. ახალციხე, ნათენაძის 13, პარკის წინ. 2014 წლის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტი გრძელდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს კიდევ ერთი ახალი ინიციატივა აგრობარათი. წელს 800,000-მდე მცირემიწიანი ფერმერი სახელმწიფოს დახმარებას აგრობარათზე დარიცხული ქულებით მიიღებს. ფერმერებს საშუალება ეძლევათ მიიღონ სარგებელი სასოფლო-სამეურნეო საქონლის სახით სხვადასხვა დროს, სხვადასხვა მაღაზიაში. აიღეთ აგრობარათი ლიბერთი ბანკის ნებისმიერ ფილიალში. ერთად ვიზრუნოთ სოფელზე. უსწრაფესზე უსწრაფესი ფულადი გზავნილები. ყველა სახის ფულადი გზავნილი მხოლოდ ბანკ კონსტანტაში. ბანკი კონსტანტა. Nirgends sonst sieht man eine Es არის ცა, რომელსაც სხვაგან ვერ ნახავ. Hier wachsen deutsches Mais. აქ იზრდება უმაღლესი ხარისხის გერმანული ალაო და სვია. ეს არის ჩემი ბავარია, სადაც არაერთი ლეგენდა დაბადებულა. აქ ლუდის ხარშვა მრავალსაუკუნოვანი ტრადიცია. და ჩვენ ამით ვამაყობთ. მიირთვი ლუდი ყაიზერი. ცოცხალი ბავარიული ლეგენდა. უკვე ახალი შეფუთებით.
ქართველ მებრძოლთა წესით აღზრდილ მეომარ მთიელებს პერმა ყარა ყალღან, ანუ შავფაროსნები უწოდა. ხევში ნისლს ჩასძინებია, თვლემენ ბებერი კლდეები. თქოს მშვიდობა ეწყინათ, დათვალეს მისი დღეები. წესი აქვს თვაში აღზრდასა, ომისთვის უნდა იცოცხლო. თიელნი იმპერზე დაქრიან, უშიშნი ხორცო, აბჯარს არიგებს მხოლელი, აბჯარი ვაშის გულია, ერს შაკავებს თავავსელი, სიკვდილით სამურია, დილით კლდის ზურგი გათბება, სხივებით ზეცის მნათობის, ლუდი ლივლივებს კათხებში თაში დროდგება ლახობის. მთიელი, ქართული მთისლუდი. კლინიკა იმედი თქვენი ჯანმრთელობის სამსახურში. წლის საგაზაფხულო სამუშაოების ხელშეწყობის პროექტი გრძელდება. სოფლის მეურნეობის სამინისტროს კიდევ ერთი ახალი ინიციატივა აგრობარათი. წელს 800.000-მდე მცირემიწიანი ფერმერი სახელმწიფოს დახმარებას აგრობარათზე დარიცხული ქულებით მიიღებს. ფერმერებს საშუალება ეძლებათ მიიღონ სარგებელი სასოფლო-სამეურნეო საქონლის სახით სხვადასხვა დროს სხვადასხვა მაღაზიაში. აიღეთ აგრობარათი ლიბერტი ბანკის ნებისმიერ ფილიალში. ერთად ვიზრუნოთ სოფელზე. Nirgends sonst sieht man einen Himmel wie diesen. Hier wachsen deutsches Malz und deutscher Hopfen. Das ist mein Bayern, wo viele Legenden geboren wurden. Braun hat bei uns eine jahrhundertlange Tradition und wir sind stolz darauf. Trinken Sie Kaiserbier, eine lebendige, bayerische Legende. Jetzt in neuem Design. უსწრაფესზე უსწრაფესი ფულადი გზავნილები. ყველა სახის ფულადი გზავნილი მხოლოდ ბანკ კონსტანტაში. ბანკი კონსტანტა. კლინიკა იმედი თქვენი ჯანმრთელობის სამსახურში. აგრობარათი ლიბერტი ბანკისგან თანამედროვე უკონტაქტო ტიპის ბარათი, რომელზეც 800.000-მდე მცირემიწიან ფერმერს სახელმწიფოს მიერ სასოფლო-სამეურნეო საქონლის შესაძენად გაცემული დახმარება დაერიცხება. აგრობარათი ასევე გთავაზობთ თანხის განაღდებას და ანგარიშწორებას ლიბერტი ბანკისა და TBC ბანკის ბანკომატებსა და პოსტ ტერმინალებში. ანგარიშზე თანხის განთავსებას და 5%-იანი სარგებლის მიღებას. 10-დან 50%-მდე ფასდაკლებას 100 მეტ სავაჭრო ობიექტში. კომუნალური გადასახადების გადახდას და ბალანსის შემოწმებას მობილური ტელეფონით. აიღეთ აგრობარათი ლიბერტი ბანკის ნებისმიერ ფილიალში. ქართველ მებრძოლთა წესით აღზრდილ მეომარ მთიელებს პერმა ყარა ყალღან, ანუ შავფაროსნები უწოდა. ხევში ნისლს ჩასძინებია, თვლემენ ბებერი კლდეები. თქოს მშვიდობა ეწყინათ, დათვალეს მისი დღეები. წესი აქვს თვაში აღზრდასა, ომისთვის უნდა იცოცხლო. თიელნი იმპერზე დაქრიან, უშიშნი ხორცო, აბჯარს არიგებს მხოლელი, აბჯარი ვაშის გულია, ერს შაკავებს თავავსელი, სიკვდილით სამურია, დილით კლდის ზურგი გათბება, სხივებით ზეცის მნათობის, ლუდი ლივლივებს კათხებში თაში დროდგება ლახობის. მთიელი, ქართული მთისლუდი. Nirgends sonst sieht man einen Es არის ცა, რომელსაც სხვაგან ვერ ნახავ. Hier wachsen deutsches Malz. აქ იზრდება უმაღლესი ხარისხის გერმანული ალაო და სვია. ეს არის ჩემი ბავარია, სადაც არაერთი ლეგენდა დაბადებულა. Braun hat bei uns აქ ლუდის ხარშვა მრავალსაუკუნოვანი ტრადიცია და ჩვენ ამით ვამაყობთ. Trinken Sie Kaiserbier. მიირთვი ლუდი კაიზერი. ცოცხალი ბავარიული ლეგენდა. უკვე ახალი შეფუთებით. ფერმერის საათის სპონსორია დეკო ინვესტი. დეკო ინვესტი, თქვენზე მორგებული პირობები.
პირდაპირ ეთერში კვალიფიციური სუბიექტები, ანუ პარტიები, რომლებიც სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდებიან 14 პარტიიდან ახალციხეში ოფისი ან წარმომადგენელი სულ რამდენიმეს ყავს, მათ უმეტესობას ჩვენს რეგიონში არ ყავს მერობის, გამგებლობის და დეპუტატობის კანდიდატები. ამ თემაზე ვისაუბრებთ გადაცემის მეორე ნაწილშიც. ჩვენთან ისევ რჩებიან ბატონი გელა დემეტრაძე და მალხაზ ჟუჟუნაძე. ველოდებოდით ბატონ ონისე გაჩეჩილაძეს, დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოს ახალციხის ორგანიზაციის თავმჯდომარეს, თუმცა ბოლო წუთში ჩვენთან არ მოვიდა. კი ბატონო, ბატონებო, განვაგრძოთ საუბარი მეორე თემით, პარტიული ოფისების დანიშნულებაზე და ფუნქციებზე მინდა ბატონ მალხაზ ვისაუბროთ. თქვენგან დავიწყებ, იმიტომ რომ თქვენ წინა არჩევნების პერიოდში იყავით და საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობდა მაშინ წინა საარჩევნო კამპანია, ქართული ოცნება აქტიურობდა ეს გასვლების შეხვედრები და ასე შემდეგ. მე როგორც იცით, ვარ ერთ-ერთი უძველესი პარტიის წევრი, ქართული ოცნების, ამავე დროს ვარ ბიუროს წევრი. რაც შემიძლია გვერდში უდგავარ დღევანდელ პარტიის თავმჯდომარე, როგორც მოგესწრებათ, არის გიორგი კოპაძე, ამავე დროს იგი არის ქალაქის მერობისათვის დასახელებული კანდიდატი, რომელიც სულ რამოდენიმე დღის წინ ბატონმა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა დაასახელა და ყველანაირად გვერდში უდგავარ, რაც შემიძლია იმ გაგებით, ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე ვიძახი ამას, თორე როგორც დღევანდელი ჩემი თანამდებობიდან გამომდინარე, მე ურთიერთობა ამ ეტაპზე პარტიასთან არ მაქვს. უბრალოდ თუ რაიმეს გამოცდილებიდან გამომდინარე მკითხავენ და რაღაც რჩევას უნდათ რომ მივცე, ვაძლევ რჩევას, რომ მე პარტიაში ძალიან იშვიათად ისიც არასამუშაო საათებში თუ მიწევს. ბატონო, ანუ დანიშნულებაზე და ფუნქციებზე რო ვისაუბროთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს ოფისის, შტაბის, ასე ვთქვათ, ძირითადი დანიშნულება და ფუნქცია? ეს უნდა იყოს მხოლოდ თქვენი მხარდამჭერების, ასე ვთქვათ, შეკრების ადგილი, სადაც დაგეგმავთ, ვთქვათ, თქვენ სამომავლო გეგმებს და აქციებს და გასვლებს და ასე შემდეგ, თუ აი რა ფუნქციებს ითავსებს ამ შემთხვევაში? ფუნქცია ეხლა თქვენ ახსენეთ საპრეზიდენტო არჩევნები, რომლის დროსაც საარჩევნო შტაბს მე ხელმძღვანელობდი, ეხლა აშკარად განსხვავებული პირობებია საპრეზიდენტოსა და ადგილობრივ თვითმმართველობის არჩევნებს შორის, იქიდან გამომდინარე, რომ წარმოჩინება ხდება იმ ადამიანებისა, ვისაც მეტნაკლებად ავტორიტეტი აქვს მოსახლეობაში. პირველ რიგში, რაც ამ შემთხვევაში პარტიამ უნდა გააკეთოს, არის ის, რომ ისეთი კანდიდატები მიაწოდოს მოსახლეობას ამა თუ იმ მაჟორიტარულ ორგში თუ პროპორციულ სიაში ჩასვლას, რომელსაც გამარჯვების მეტი შანსი ექნება. დღევანდელი გადასახიდან გამომდინარე, მე მთლიანად არ ვიცი იმ კანდიდატების სია, ვინ ჩასულები არიან, მაგრამ გარკვეული პიროვნებების სახელისადგვარები, რომლებიც ჩემთვის ცნობილია, მე მთლიანად ვეთანხმები თუნდაც გიორგი კოპაძის სახით, რამე თუ დარწმუნებული ვარ, რომ პირველ ტურში საკმაოდ დიდი უპირატესობით გაიმარჯვებს. თქვენ მეორე ტურსაც ვარაუდობთ, პირველი ტური ახსენეთ. პირველ ტურშივე საკმაოდ უპირატესობით გაიმარჯვებს. კი ბატონო, ბატონგელა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რა უნდა იყოს პარტიული ოფისის შტაბის დანიშნულება, მისი ფუნქციები, რა ფუნქციები უნდა ჰქონდეს შეთავსებული? პარტიული ოფისი, პარტიული შტაბი, თვითონ სათაურიც სუბიექტის გულისხმობს, ეს პარტიულია და პირველ რიგში პარტიულ ინტერესებს უნდა ემსახურებოდეს. ოფისი უნდა მუშაობდეს, უნდა იყოს ყოველდღიურია, ოფისს უნდა ყავდეს ხელმძღვანელი. ძირითადი ფუნქცია წინა საარჩევნო პერიოდში ყველა პარტიული ოფისის, ყველა პარტიული შტაბის არის ის, რომ შეკრიბოს მხარდამჭერები, შეკრიბოს აქტივისტები, მიცეს დავალებები კოორდინატორებს და დღეს ამ ადგილობრივ თვითმმართველ